გასულ კვირას ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ახალი ასაფრენ დასაფრენი ზოლისა და საერთაშორისო ინფრასტრუქტურის მშენებლობასთან დაკავშირებით სიმბოლური კაფსულის ჩადების ღონისძიება გაიმართა, სადაც სამომავლო ინფრასტრუქტურული პროექტები და ასევე გეგმები მიმოიხილეს. ამ და სხვა თემებზე უფრო ვრცლად ინფორმაციას ახლა პირდაპირ ეთერში მარიამ იზორია გაგვაცნობს, რომელიც შემოუერთდა საქმიანი დილას სტუდიას. მარიამ, მოგესალმებით და გისმით. დილმშთობის ანინი, მივესალმები საქმიანი დილას მაყურებელს. საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ დაჯამებული მონაცემების მიხედვით 2024 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოს აეროპორტები რეგულარული და არარეგულარული რეისებით 5,686,748 მგზავრს მოემსახურა. მათივე ცნობით ეს მაჩვენებელი 26%-ით აღემატება 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში მიღებული მგზავრების რაოდენობას და 37%-ით მეტია 2019 წლის იანვარ-სექტემბერში მიღებული მგზავრების რაოდენობაზე. 2024 წლის პირველ 9 თვეში თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 3,622,830 მგზავრს მოემსახურა. ზრდა 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 31% შეადგენს. რაც ეხება ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს, აეროპორტის მეშვეობით გადაყვანილი იქნა 1,294,917 მგზავრი. მგზავრნაკადის ზრდა 2023 წლის პირველ 9 თვესთან შედარებით 6%-ია. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი 753,495 მგზავრს მოემსახურა. ზრდა 2023 წლის იანვარ-სექტემბერთან შედარებით 43%-ია. მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში საქართველოს აეროპორტებში ჯამში 24,348 ავიარეისი შესრულდა. 2023 წლის პირველ 9 თვესთან შედარებით ფრენების ზრდამ 25% შეადგინა, ხოლო 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26%. რაც ეხება საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენებას, 2023 წლის პირველ 9 თვესთან შედარებით საქართველოს საჰაერო სივრცის გამოყენების მაჩვენებელი 28%-ით, ხოლო 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 114%-ით გაიზარდა. სულ საანგარიშო პერიოდში დაფიქსირდა 219,876 ერთეული გადაფრენა. დღეიდან Georgian Wings-ი კომპანია Ulutor Travel-თან და კომპანია Ali Osman Ulusoy-თან პარტნიორობით იწყებს ჩარტერულ რეგულარულ ფრენებს Თბილისი-Trabzon-Tbilisi-ის მიმართულებით. Georgian Wings-ი ფრენებს Თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის საერთაშორისო აეროპორტიდან Trabzon-ის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით კვირაში ორჯერ ყოველ ორშაბათს და ხუთშაბათს შეასრულებს ფრენებს. შესრულდება რეგულარულად 2024 წლის 2025 წლის ზამთრის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ფრენები. აღნიშნულ ავიარეისებზე მგზავრებს Georgian Wings-ის 148 მგზავრზე გათვლილი Boeing 717 ტიპის საჰაერო ხომალდი მოემსახურება. ავიაბილეთების შეძენა უკვე შესაძლებელია როგორც პარტნიორი კომპანიების Ulutor Travel-ის და Ali Osman Ulusoy-ის, ასევე ავიაკომპანიის ოფიციალური ვებგვერდის მეშვეობით. რაც შეეხება ფასებს, 1X-ის ბილეთის ღირებულება დაახლოებით 457 ლარიდან იწყება. Ორეთეს 24 წლის იანვარ-აგვისტოს მონაცემებით საქართველოს საჰაერო სატვირთო გადაზიდვების ბაზარზე შესრულებული ფრენების მიხედვით ლიდერი ქართული სატვირთო ავიაკომპანია Georgian Airlines-ია. ავენიუსის მიერ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სააგენტოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოდან გამოთხოვილი ინფორმაციის მიხედვით ირკვევა, რომ 2024 წლის იანვარ-აგვისტოს განმავლობაში ქართულმა სატვირთო ავიაკომპანია Georgian Airlines-მა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ყველაზე მეტი 574 სატვირთო რეისი შეასრულა. შესრულებული რეისების მიხედვით ტოპ 5 სატვირთო ავიაკომპანიების რეიტინგში მეორე პოზიციაზეა თურქული ავიაკომპანია Turkish Cargo, რომელმაც საანგარიშო პერიოდში 92 რეისი განახორციელა. რეისების რაოდენობის მიხედვით მესამე პოზიციას ქართული ავიაკომპანია JOSCA იკავებს, რომელმაც 2024 წლის იანვარ-აგვისტოს განმავლობაში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 76 რეისი შეასრულა. რეიტინგში მეოთხე პოზიციაზე კი ესტონური ავიაკომპანია Airestia, რომელიც საქართველოს საჰაერო სატვირთო გადაზიდვების ბაზარზე 8 თვეში 68 რეისს მოემსახურა. განხორციელებული სატვირთო რეისების მხრივ მეხუთე ადგილზე თურქული ავიაკომპანია MNG Airlines-ია, რომელმაც 8 თვეში საქართველოში 51 ფრენა შეასრულა. დღეისათვის საქართველოს აეროპორტებიდან ტვირთებს მხოლოდ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ემსახურება.
საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ახალი 3.5-კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ზოლისა და საერთაშორისო ინფრასტრუქტურის მშენებლობას იწყებს. მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებით სიმბოლური კაფსულა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ, პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ქარქაშაძემ და სამშენებლო კომპანია ანაგის დირექტორმა ირაკლი გოგოლიშვილმა ჩაუშვეს. ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობა ხელს შეუწყობს აეროპორტთან ლოგისტიკური ცენტრისა და სატვირთო ტერმინალის განვითარებას, ასევე სამომავლო დიდი ზომის საჰაერო ხომალდების მიღება ქუთაისის აეროპორტს შესაძლებლობას მისცემს, შორი მანძილებიდან ახალი ავიამიმართულებები დაემატოს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება უპრეცედენტო დიდია, 240 მილიონ ლარამდე და ჯამურად 2024-2024 წლებში ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში განხორციელებულ კაპიტალურ დანახარჯებს 40 მილიონი ლარით აღემატება. ახალი 3.5-კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ზოლისა და საერთაშორისო ინფრასტრუქტურის მშენებლობა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გენერალური განვითარების გეგმის პირველი ფაზის ნაწილია, რომელზეც მუშაობა საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ჩართულობით მსოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა საავიაციო საკონსულტაციო კომპანიამ IATA-ის კონსალტინგმა ცოტა ხნის წინ დაასრულა. პროექტს სამშენებლო კომპანია ანაგი განახორციელებს და მისი დასრულება 2026 წლის გაზაფხულზე იგეგმება, რის შედეგადაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი იქნება ერთადერთი აეროპორტი საქართველოში, რომელიც დიდი ზომის საჰაერო ხომალდების მიღების შეზღუდვების გარეშე შეძლებს. დღეისათვის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი დეკოდით ოპერირებს, მისი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის სიგრძე 2.5 კილომეტრს შეადგენს, რაც საშუალო ზომის საჰაერო ხომალდების ოპერირებას უზრუნველყოფს, წერია აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციაში. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქუთაისიდან ყოველ კვირაში სრულდება 127 ფრენა, რომელთაგან 86 ევროპის მიმართულება. ამის შესახებ ირაკლი ყობახიძემ ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობის დაწყებასთან დაკავშირებული კაფსულის ჩაგდების ცერემონიაზე განაცხადა. მან აღნიშნა, რომ ქუთაისის აეროპორტი მიმდინარე წლის 9 თვეში 1.200.000 მგზავრს მომსახურა, რაც რეკორდული მაჩვენებელია. მისი თქმით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი რეგიონში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამსაქმებელია და მნიშვნელოვან სტიმულს აძლევს ადგილობრივ მოსახლეობას, განსაკუთრებით ახალგაზრდებს და ეუფლონ ახალ პროფესიებს. მარია, მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. მარია მიზორია, BMG-ს რეპორტიორი იყო ჩვენთან ერთად.